Ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ არჩევნების მართვის სფეროში მორიგი საერთაშორისო საკონტროლო აუდიტი წარმატებით გაიარა. აუდიტი ორ ეტაპად ჩატარდა. ISO სტანდარტის მოთხოვნებთან შესაბამისობის დადგენის მიზნით შეფესე მენეჯმენტის სისტემების აუდიტორმა 2024 წლის მაისში ჩაატარა შიდა აუდიტი, ივნისში კი საერთაშორისო აუდიტორების მიერ დისტანციურად ჩატარდა საკონტროლო აუდიტი. ორივე აუდიტი წარმატებით დასრულდა და CESCOM მოპოვებული საერთაშორისო სერტიფიკატი შეინარჩუნა. 6 ივლისიდან ცენტრალური საარჩევნო კომისია ელექტრონული ხმის მიცემის პროცედურებთან დაკავშირებით უკვე მოსახლეობისთვის საინფორმაციო კამპანიას იწყებს. 6 ივლისიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით პირველად იწყება უპრეცედენტო მასშტაბის პროექტი, ეს არის საინფორმაციო პროექტი ამომრჩევლებისთვის, სადაც მათ ყოველ შაბათ კვირას მთელი ივლისისთვის განმავლობაში ექნებათ შესაძლებლობა წინასწარ შესაბამის ბმულზე რეგისტრაციის გავლით აირჩიონ ლოკაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით 64 მუნიციპალიტეტში და ქონდეთ შესაძლებლობა პრაქტიკაში გამოსადონ ის საარჩევნო ტექნოლოგიები, რომელსაც 26 ოქტომბრის და ზოგადად ყოველ მომდევნო არჩევნებზე ქვეყანა გამოიყენებს, ჩვენმა ქვეყანამ პირველად ჩაუყარა საფუძველი ასეთი მასშტაბური პროექტის განხორციელებას. მზადების პროცესი არის აქტიურ და ინტენსიურ რეჟიმში, რაც თავის მხრივ მოგვცემს იმ შედეგს, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს მართლაც მაღალ პროფესიულად.